მოკლედ ამ ზამბარას მარჯვენა მხარეს ვარჭობთ კბილს. აი მარჯვენა მხარეს ვარჭობთ კბილს, ისე რომ 90 გრადუსზე დარჩეს მეორე კბილი ზამბარის, რომელიც ჯდება აი ამ ბარაბანში. ამ ბარაბანს ჩავსვავთ და გადმოვატრიალებთ მარცხენა მხარეს. ეს ზამბარის ეს სიხისტე ყოფნის ტყვიების ბოლომდე მიწოდებასაც და არც ისეთი ხისტია, რომ ბოლოში მოჭიმული ტყვიები დააზიანოს და შეუცვალოს ფორმა. ამ ბარაბანის ჩასმის შემდეგ ვახურავთ მინის სახურავს და ის პატარა ვინც გადაუჭერთ. იმ დონეზე უნდა გადაუჭეროთ, რომ ამას ტრიალი არ უჭირდეს და ტრიალებდეს აბსოლუტურად თავისუფლად ორივე მხარეს. და არც ისეთი სუსტად უნდა იყოს, რომ აი ამაში იყოს ლუფტი დარჩენილი და ყანყალებდეს. სულ ეს იყო.